მოგესალმებით, უყურებთ გადაცემას სათვალე. ევროკავშირმა ნოემბრის ბოლოს COVID-19-თან ბრძოლისთვის 100 მილიონი ევრო გამოყო. როგორ დაიხარჯება, თანხა ნახეთ ელჩის ინტერვიუ. ენპარდის მეოთხე ფაზა დაიწყო პროექტის დეტალები. სხვილისი სოფელი, რომლის მოსახლეობაც წლებია ელემენტარულ ტროტუარების მოწყობას ითხოვს. ეგრეთ წოდებული ბარცხანის ხიდი, შემდგარი ტენდერების ისტორია და ტრადიციულად გამოშვების ბოლოს ამერიკის ხმის სპეციალური რუბრიკა სტუდია ვაშინგტონი. Ნოემბრის ბოლოს ევროკავშირმა საქართველოს მაკროფინანსური დახმარების სახით გამოუყო 100 მილიონი ევრო, დაახლოებით 400 მილიონი ლარი. COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველოს მთავრობის დასახმარებლად. ეს არის ნაწილი COVID-19-ის კრიზისის დაძლევაზე მიმართული იმ მილიარდ ნახევარი ლარისაგან, რომლის მობილიზება ევროკავშირმა საქართველოსთვის 2020 წლის მარტიდან შეძლო დახმარების სახით. Რას მოხმარდება ახალი ტრანში და როგორ უზრუნველყოფს ევროკავშირი ამ თანხით საქართველოს მოქალაქეების დახმარებას? ვნახოთ ინტერვიუ ევროკავშირის ელჩთან კარლ ჰარცელთან. COVID პანდემიის მეორე ტალღა მსოფლიოს ბევრ ქვეყანას, მათ შორის საქართველოს დიდ ზიანს აყენებს. კარლ ჰარცელი ევროკავშირის ელჩი საქართველოში ისაუბრებს იმის შესახებ, თუ რა მხარდაჭერას უწევს ევროკავშირის საქართველოს პანდემიასთან ბრძოლაში. Პირველ შეკითხვა ეხება 100 მილიონი ევროს მოცულობის მაკროფინანსურ დახმარებას, რომელიც ევროკავშირმა საქართველოსთვის ახლახან უზრუნველყო. გთხოვთ განგვიმარტოთ, თუ რას მოხმარდება ეს თანხა და რა ადგილი უჭირავს მას პანდემიის პერიოდში ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის გაწეულ მთლიან დახმარებაში. მადლობა შეკითხვისთვის. ევროკავშირმა და ევროპის გუნდმა COVID-19-ის პანდემიასთან ბრძოლაში საქართველოს დასახმარებლად შეძლო დაახლოებით 1.5 მილიარდი ლარის მობილიზება. ამ თანხის თითქმის 2/3 გრანტის, ანუ საჩუქრის სახითაა წარმოდგენილი. დანარჩენი კი მაქსიმალურად შეღავათიანი სესხის სახით. სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ევროკავშირის მიერ მსოფლიოს ნებისმიერი უცხო ქვეყნისთვის ერთსულ მოსახლეზე გაწეული დახმარების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, რაც მიმდინარე კრიზისის დროს ევროკავშირის მტკიცე სოლიდარობას გამოხატავს საქართველოს მიმართ. რას მოხმარდება ეს თანხა? ჩვენი დახმარება ძირითადად 4 სფეროზე განაწილდება. თანხის 9%-ზე მეტი მოხმარდება საქართველოს მთავრობის მიერ COVID-19-ის კრიზისის დასაძლევად მიმართული ძალისხმევის გაძლიერებას, მათ შორის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმის განხორციელებასა და მთავრობის სათანადოდ ფუნქციონირების ფინანსურ უზრუნველყოფას. ამ მიზნით 100 მილიონი ევროს მოცულობის სესხის დიდი ნაწილი ჩვენ უკვე ჩავერიცხეთ საქართველოს. მეორე, ევროკავშირის მხარდაჭერა პირდაპირ მიმართულია საქართველოს ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებაზე. ხდება სამედიცინო აღჭურვილობის უზრუნველყოფა, როგორიცაა სასუნთქი აპარატები, სამედიცინო პირბადეები და სამედიცინო პერსონალის გადამზადება. მესამე, განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობთ მოწყლად ჯგუფებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, იძულებით გადაადგილებული პირები, ოჯახში ძალადობის მსხვერპლები, რომლებიც ამ კრიზისის პერიოდში განსაკუთრებულად დაზარალდნენ. ამ სფეროში ჩვენ ვაძლიერებთ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რომლებიც ადამიანების თითოეულ ამ ჯგუფს პირდაპირ მხარდაჭერას უწევენ. გარდა ამისა, ჩვენი განსაკუთრებული ძალისხმევა მიმართულია ეკონომიკური მდგრადობისა და ეკონომიკის აღდგენის მხარდაჭერაზე, რაც დიდი ხნის განმავლობაში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად დარჩება. გამოვყავით თითქმის 250 მილიონი ლარი ბიზნესებისთვის სესხებზე წვდომის ხელშესაწყობად, აგრეთვე გრანტები ისეთი სფეროებისთვის, როგორიცაა სოფლის მეურნეობა, სოფლის ეკონომიკური განვითარება, ტურიზმი და პროფესიული განათლება, მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს მიზნები ჩვენთვის დავისახეთ და სწორედ მათ განხორციელებაზე ვმუშაობთ ახლა. თქვენ ახსენეთ, რომ დახმარებას ევროკავშირი და ევროპის გუნდი უზრუნველყოფენ. რა არის ევროპის გუნდი? გუნდს წარმოადგენს ევროკავშირი, ანუ ჩვენი 27 წევრი სახელმწიფო და ჩვენი საფინანსო ინსტიტუტები. კერძოდ კი ევროპის საინვესტიციო ბანკი და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. ჩვენ საკუთარ თავს ევროპის გუნდს ვუწოდებთ, რადგან ამ განსაკუთრებული გამოწვევის დროს, რომელიც პანდემიამ შექმნა, მოგვიწია კიდე უფრო მჭიდროდ გვემუშავა ერთმანეთთან სრული კოორდინირების უზრუნველსაყოფად და ძალისხმევის შედეგების გასაძლიერებლად. ერთად ვმუშაობთ როგორც ევროპაში, ასევე მის ფარგლებს გარეთ და მსოფლიო ძალისხმევის ფარგლებში შევძელით 36 მილიარდ ევროზე მეტის მობილიზება მიმდინარე პანდემიის პირობებში მსოფლიოს დასახმარებლად. Thank you, Ambassador.
თქვენ ახსენეთ, რომ ევროკავშირის მიერ უზრუნველყოფილი დახმარების 9%-ზე მეტი განკუთვნილია საქართველოს მთავრობის მიერ COVID-19-ის კრიზისის დაძლევაზე მიმართული ძალისხმევის მხარდასაჭერად. როგორ უზრუნველყოფს ევროკავშირი იმას, რომ ეს თანხა სათანადოდ იყოს გამოყენებული? ძალიან მნიშვნელოვანია მთავრობებთან მუშაობა. ეს ეხება როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანას, ვინაიდან მხოლოდ მთავრობებს, მათი სამინისტროების, თანამშრომლებისა და ქვეყნის მასშტაბით არსებული უწყებების საშუალებით, აქვთ ამ მასშტაბის კრიზისის დაძლევისთვის საჭირო შესაძლებლობები. ჩვენ პანდემიის პირველი დღეებიდანვე დავიწყეთ მუშაობას საქართველოს მთავრობასთან და დავსახეთ პანდემიასთან ბრძოლის ერთობლივი პრიორიტეტები, მათ შორის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმის მიზნების განსაზღვრის კუთხითაც. ჩვენ მივიღებთ გარკვეულ ზომებს იმისათვის, რომ ამ პროგრამის განხორციელებისა და პროგრამისთვის გამოყოფილი სახსრების ხარჯვის სათანადო მონიტორინგი უზრუნველყოთ. ჩვენ ვმუშაობთ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან ერთად, სათანადო მონიტორინგის განსახორციელებლად. ცალკეულ შემთხვევებში ჩვენ მკაფიოდ განსაზღვრავთ, თუ რას უნდა მოხმარდეს ჩვენი ფული. მაგალითად, მდგრადობის გაზრდის შესახებ ხელშეკრულებაში განსაზღვრული გვაქვს კონკრეტული მიზნები. მაგალითად, სულ მცირე 70,000 ოჯახისთვის დამატებითი მიზნობრივი სოციალური დახმარების უზრუნველყოფა. სულ მცირე 30,000 კომპანიის მიერ პანდემიის პირობებში თანამშრომლების შენარჩუნების ხელშეწყობა და საავადმყოფოებისთვის სულ მცირე 150 რეანიმაციული საწოლის გადაცემა. ეს არის ძალიან კონკრეტული მიზნები და ამ ყველაფრის გათვალისწინებით დარწმუნებული ვარ, რომ უკვე გვაქვს კონტროლის ყველა საჭირო ინსტრუმენტი, რომლებსაც მომავალშიც გამოვიყენებთ. You spoke at length about the EU support. ევროკავშირი საქართველოს მათ შორის მის ჯანდაცვის სექტორს პირდაპირ დახმარებას უწევს. შეგიძლიათ გითხრათ 2-3 სიტყვა ამის შესახებ? უშუალოდ პანდემიასთან ბრძოლაში ჩვენ თანამშრომლობთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასთან. ერთად ჩვენ უკვე გადავეცეთ საქართველოს სამედიცინო აღჭურვილობის დაახლოებით 2 მილიონი ერთეული, მათ შორის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, სამედიცინო პირბადეები, სპეციალური ტანსაცმელი და სხვა, აგრეთვე ისეთი სამედიცინო მოწყობილობები, როგორიცაა სასუნთქი აპარატები. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე საქართველო დახმარების კიდევ ერთ დიდ პარტიას მიიღებს, რასაც მე მოუთმენლად ველი. ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ უშუალოდ პანდემიასთან ბრძოლის წინა ხაზზე მყოფ ადამიანებს. ჩვენი დახმარება ნაწილდება საქართველოს 9 ლაბორატორიაზე, საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრი, აგრეთვე 4000-ზე მეტ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის მძღოლსა და ექიმზე, რაც მათ მოვალეობის შესრულებაში ეხმარება. გარდა ამისა, ვატარებთ ტრენინგებს უსაფრთხო მუშაობის წესებზე, სტრესთან გამკლავების საშუალებებსა და სხვა მსგავს საკითხებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ყველამ ვიცით, თუ რა დატვირთვით. ხშირად საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასადაც კი უწევთ მუშაობა ამ ადამიანებს და ყველა მათგანი ჩვენგან დიდ მხარდაჭერას იმსახურებს. დასასრულს მინდა გკითხოთ, სად არის შესაძლებელი ინფორმაციის მიღება იმ მხარდაჭერის შესახებ, რომელსაც ევროკავშირი საქართველოს პანდემიის დროს უწევს? ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად გავავრცელოთ ეს ინფორმაცია. პირველ რიგში გირჩევთ ეწვიოთ ევროკავშირის წარმოადგენლობის ვებ გვერდსა და სოციალური მედიის გვერდს. ჩვენი Facebook გვერდი ძალიან აქტიურია. ასევე ვავრცელებთ ინფორმაციას Twitter-ის ანგარიშების საშუალებითაც. ევროკავშირმა საქართველოს სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარებისთვის დამატებით 55 მილიონი ევრო გამოყო ფინანსური. მხარდაჭერა ევროკავშირის ენპარდის პროგრამის მეოთხე ფაზით დაგეგმილ ღონისძიებებს მოხმარდება. პროგრამა მიმართულია სურსათის უვნებლობისა და სტანდარტების დანერგვის ხელშეწყობაზე. ქვეყანაში მომხმარებელთა უფლებების უკეთ დაცვისა და ქართული პროდუქციის ევროკავშირში ექსპორტის პოტენციალის ამაღლებაზე. პროგრამა ენპარდის საქართველოში 2013 წლიდან ხორციელდება. მისმა საერთო ბიუჯეტმა 234 მილიონ ევროს გადააჭარბა. მეოთხე ფაზა ევროკავშირის წარმომადგენელთა განმარტებით მეტად ორიენტირებული იქნება მოწყვლადი რეგიონების და ოჯახების, მათ შორის ეკომიგრანტების, კონფლიქტით დაზარალებული პირების, ეთნიკური უმცირესობების, მიგრანტების ეკონომიკურ და სოციალურ ინტეგრაციაზე.
ევროკავშირმა საქართველოს სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარებისთვის დამატებით 55 მილიონი ევრო გამოუყო. ფინანსური მხარდაჭერა ევროკავშირის ენპარდის პროგრამის მეოთხე ფაზით დაგეგმილ ღონისძიებებს მოხმარდება. პროგრამა მიმართულია სურსათის უვნებლობისა და სტანდარტების დანერგვაზე. ქვეყანაში მომხმარებელთა უფლებების უკეთ დაცვისა და ქართული პროდუქციის ევროკავშირში ექსპორტის პოტენციალის ამაღლებაზე. ენპარდის მეოთხე ფაზა საქართველოს სოფლის განვითარების მხარდაჭერას და სოფლად საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების ხელშეწყობას ისახავს მიზნად. შეთანხმება საქართველოს და ევროკავშირის წარმომადგენლებს შორის ხელი დღეს მოეწერა. I'm very happy to be here to take მოხარული ვარ, რომ დღეს მონაწილეობას ვიღებ ენპარდ პროგრამის მეოთხე ფაზის ხელმოწერაში. ენპარდი საქართველოში საკმაოდ კარგად ცნობილი პროგრამაა. იგი 2013 წლიდან ხორციელდება და მისი ბიუჯეტი დღემდე დაახლოებით 500 მილიონი ლარია. აღნიშნული პროგრამით სარგებელი 250,000-ზე მეტმა ფერმერმა მიიღო, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან როგორც ვიცით, მოსახლეობის 9%-ზე მეტი სოფლად ცხოვრობს და მუშაობს. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ მათ დასახმარებლად ევროკავშირს წარმოვადგენ. საქართველო არის აღმოსავლეთ პარტნიორობის ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა, რომელსაც სამივე ემპარდის ფაზაში აქვს ძალიან დიდი წარმატება. ჩვენ ფაქტობრივად 100%-იანი შესრულება გვაქვს იმ პირობების, რაც ევროკავშირთან ერთად გვაქვს შეთანხმებული და მოლოდინი გვაქვს, რომ ემპარდ 4-ის წარმატებით განხორციელდება. ეს არის საკმაოდ დიდი დახმარება, ეს არის 55 მილიონი ევროიანი დახმარება, საიდანაც 31 მილიონი ევრო იქნება პირდაპირ საბიუჯეტო დახმარება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც ყოველთვის დიდი ეფექტი აქვს, ეს არის 24 მილიონი ევრო ტექნიკური და საგრანტო დახმარებებისთვის, რომელსაც შემოსებელი ეფექტი ექნება ჩვენი პოლიტიკის, რომელიც ასევე ევროკავშირთან ერთად არის შემუშავებული სწორად განხორციელებისათვის. ევროკავშირის საქართველოს სოფლის მეურნეობის კონკურენტუნარიანობის ამაღლებასა და სოფლად ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში 2013 წლიდან ეხმარება. ევროკავშირის ელჩის თქმით, დასავლელ პარტნიორებს სურს იხილოს უკეთ აღჭურვილი ქართველი ფერმერები, კოოპერატივები, უკეთესი ინფრასტრუქტურა და სერვისები, მცირე და საშუალო მეწარმეები, რომლებიც მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოებას და ევროკავშირში ექსპორტს უკეთ შეძლებენ. ასევე კარლ ჰარცელის თქმით, მნიშვნელოვანი როლი აქვს ადგილობრივი ტურიზმის განვითარებას, ადგილობრივ საჯარო და კერძო სექტორს შორის ეფექტიან თანამშრომლობას. მე განსაკუთრებით კმაყოფილი ვარ ადგილობრივი განვითარების ჯგუფების ლაგის ინიციატივით, რომლებიც საპილოტე პროექტის სახით ჩვენ უკვე 12 მუნიციპალიტეტში ჩამოვაყალიბეთ. ადგილობრივი განვითარების ჯგუფებში წარმოდგენილია მუნიციპალური მთავრობა, მერები, ბიზნეს სექტორი და სამოქალაქო საზოგადოება, და ისინი ერთად განსაზღვრავენ საკუთარ პრიორიტეტებს მათი თემებისათვის, რაც მეწარმეობას მნიშვნელოვნად ეხმარება. ჩვენ ასევე დავეხმარებით მთავრობას, რომ უზრუნველყოფილი იქნას ადგილობრივი განვითარების ჯგუფების მოდელის ქვეყნის მასშტაბით განხორციელება და ამავდროულად მათი მდგრადობის უზრუნველყოფა. ენპარდის პროგრამის საშუალებით ჩვენ უკვე ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ვცდილობთ კოვიდით გამოწვეული რთული ვითარების დაძლევის მხარდაჭერას. სოფლად არსებული ბიზნესი და ფერმერები იღებენ დამატებით გრანტებსა და მხარდაჭერას მათი საქმიანობის სტიმულირებისათვის. ახალი პროგრამის საშუალებით ჩვენ ასევე შევეცდებით დავაჩქაროთ დაფინანსებაზე ხელმისაწვდომობა იმ თვეებისა და წლების განმავლობაში, რომლებიც მნიშვნელოვანია იქნება არსებული კრიზისის დასაძლევად. ეს არის მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელსაც მოაქვს კონკრეტული შედეგები ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით რეგიონში მცხოვრები ჩვენი მოსახლეობისთვის. ამ პროგრამის შედეგად მნიშვნელოვნად უმჯობესდება პროდუქციის ხარისხი, მნიშვნელოვნად უმჯობესდება ჩვენი მოქალაქეების, სოფელში მცხოვრები მოქალაქეების დასაქმება, და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეს პროგრამა ხელს უწყობს ჩვენი პროდუქციის ევროპულ ბაზარზე ექსპორტს. კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება კოვიდის ფონზე, და ეს არის ნაწილი იმ ფინანსური მხარდაჭერის, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს გამოუყო COVID-19 პანდემიასთან ბრძოლის თვალსაზრისით. პროგრამა ენპარდი საქართველოში 2013 წლიდან ხორციელდება. მისმა საერთო ბიუჯეტმა 234.5 მილიონი ევრო შეადგინა. მეოთხე ფაზა ევროკავშირის წარმომადგენელთა განმარტებით მეტად ორიენტირებული იქნება მოწყვლად რეგიონებსა და ოჯახებზე, მათ შორის ეკომიგრანტებზე, კონფლიქტით დაზარალებულ პირებზე, ეთნიკური უმცირესობების, მიგრანტების ეკონომიკურ და სოციალურ ინტეგრაციაზე.
Programma ENPARDIS პირველი სამი ფაზის მიმდინარეობისას ოფიციალური ინფორმაციით ევროკავშირის დაფინანსებით ბიზნესის მართვისა და თანამედროვე სასოფლო სამეურნეო საქმიანობაში გადამზადდა 8000-ზე მეტი ფერმერი რეგიონებში ჩამოყალიბებული 59 საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრების დახმარებით. ლაგების ჩართულობით ევროკავშირმა საქართველოში 500-ზე მეტი ადგილობრივი განვითარების ინიციატივა დააფინანსა. ეს ინიციატივები ადგილობრივი ეკონომიკის დივერსიფიკაციას უწყობს ხელს. ადგილობრივ განვითარებაზე საუბრისას ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის ჩართულობა. მოგითხრობთ ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ სხვილისის მაგალით, სადაც მოსახლეობა წლებია ითხოვს უსაფრთხო გადაადგილებისთვის ტროტუარების მოწყობას. თითქოს არაფერია გასაოცარი ამ სურვილში და ხალხს აქვს უფლება უსაფრთხოდ იგრძნონ თავი. Მით უფრო როდესაც სატრანსპორტო მონაკვეთი გადატვირთულია მაღალი გამავლობის მანქანებით. დოქტრის ჟურნალისტები მიშო დარბაიძე და ინგა ირციანი მუშაობდნენ თემაზე. ეს სოფელი სხვილისია. ეს კი სოფლის კულტურის სახლი. აქვეა სკოლა. მოსწავლე რომ სკოლამდე მივიდეს, აი ამ მონაკვეთის გავლა მოუწევს. როგორც კადრში ჩანს, სოფელში არსადა არის ტროტუარი და ზოგჯერ თურქეთის საზღვრისკენ მიმავალი ტრაილერები და ბავშვები ასეთ მდგომარეობაში ექცევიან. სარისკო გადაადგილება და შეუსრულებელი დაპირება. ახალციხის სოფელ სხვილისის მოსახლეობა წლებია ტროტუარების მოწყობას ითხოვს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათ წინასაარჩევნოდ არაერთხელ დაჰპირდნენ პრობლემის მოგვარებას, თუმცა არჩევნები სრულდებოდა, ვითარება კი უცვლელი რჩებოდა. დეპუტატი რომ გადის ამ გზებს ვერ ხედავს? 41 ავირჩია, არიციან ამ გზის პრობლემა. არის საჭირო რომ გავაჟღებთ. არჩევნებიდან არჩევნებამდე ბავშვებისთვის უსაფრთხო გარემოს ითხოვს სტეფან არუთუნიანი. ვიყვება რომ სოფლის გზას თურქეთის საზღვრისკენ მიმავალი სატვირთოები იყენებენ. მონაკვეთი გადატვირთულია მსუბუქი ავტომობილებითაც. ამბობს, რომ ეშინიათ ბავშვების ქუჩაში გაშვება, რადგან თუ ორი ტრაილერი ერთმანეთს შეხვდა, გზა სულ იხერგება. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ როცა ბავშვები სკოლაში მიდიან, გზა აქ ძალიან ვიწროა და როცა აქ ორი თურქული ტრაილერი მოდის, ბავშვები აღარ იციან, საერთოდ წავიდნენ. ჩვენი პრობლემა ეს არის. ისინი კი გვეუბნებიან, რომ ეს საერთაშორისო გზაა. და ძალიან სწრაფად მოძრაობენ. ახლომახლოს არც მწოლი არ არის, ინსპექტორებიც არ არის. რომ ნელაიარონ. ისინი კი ძალიან სწრაფად დადიან. ძალიან საშიშია. ჩემს თვალწინ ძალიან ბევრჯერ მანქანა დაჯახებია პიროვნებას და მერე გაქცეულა. ასეთი რაღაცები ხშირად ხდება. დეპუტატიც აქ არის, რწმუნებულიც, მაგრამ არავინ რეაგირებს. რეპორტაჟზე მუშაობისას ადგილზე სამუშაო საათებში ეგრეთ წოდებულ ბირჟაზე იმყოფებოდნენ სოფლის რწმუნებული და ახალციხის საკრებულოს დეპუტატიც. რწმუნებულმა მედიის გამოჩენისთანავე ტერიტორია დატოვა. დეპუტატმა კი ჩვენთან ოფიციალური კომენტარი არ გააკეთა, თუმცა არაოფიციალურად გვითხრა, რომ ტროტუარების დასაგებად ადგილი არ არის. ბაცდუ ეს გიუღი პარასხანა დავითუნა ვერ წოცელეკ ვორბეს დეპუტატ ძეზე ამარხოსკი ეს სხვილიში მცხოვრებთა პრობლემას იცნობს სამცხის ახლადარჩეული მაჟორიტარი დეპუტატიც. ანტონ ობოლაშვილი გვეუბნება, რომ წინასაარჩევნო შეხვედრებზე მოსახლეობა მას სწორედ ამ საკითხის მოგვარება სთხოვა. გადაადგილებასთან დაკავშირებით ამ ტრაილერების მოძრაობასთან დაკავშირებით, ანუ ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა სამუშაოა, რომ რაღაც შეიძლება ალტერნატივა გამოიჭიროს, აი ამ გზის, რომ ამ მჭიდრო გასახლებულ სოფლებს ავაცილოთ ეს კუთხე მოძრაობა დიდ სათავსოქმედოს. საკითხზე უკვე ერთი წელია მუშაობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოც. რეგიონულმა კოორდინატორმა თამუნა უჩიძემ ადგილობრივ მერიას ბიუჯეტის დაგეგმვის წინ ინიციატივით არაერთხელ მიმართა, თუმცა უწყებას მისი წინადადება არ გაუთვალისწინებია.
ეს საკითხები ნამდვილად არის საკითხები, რაც მოსახლეობას აწუხებს, ეს არის ხალხში გამოკითხვის შედეგად შერჩეული პრობლემები. ჩვენ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის დამტკიცებამდე შევიტანეთ ეს საკითხი ახალციხის მუნიციპალიტეტის მეიასა და საკრებულოში და ვთხოვეთ 2020 წლის ბიუჯეტში გაეთვალისწინებინათ ამ პრობლემის მოგვარება, თუმცა ვერ მოხვდა ეს საკითხი. თბილისის ტროტუარების თემა მოხვდა 2021 წლის ჩვენი საბჭოს დოკუმენტში და ჩვენ ამ პრობლემის მოგვარებას ვთხოვთ. რატომ რჩება ხალხის მოთხოვნა და წინასაარჩევნო დაპირება წლების განმავლობაში შეუსრულებელი და აისახება თუ არა? სხვილისის მოსახლეობის უსაფრთხო გარემოში ცხოვრების სურვილი ახალციხის მუნიციპალიტეტის 2021 წლის ბიუჯეტში. კითხვით ჩვენ მუნიციპალიტეტს მივმართეთ. როგორც ხშირ შემთხვევაში, მათ ვიდეო კომენტარი არ გააკეთეს, რის შემდეგაც ჩვენ თავად მერს დავუკავშირდით. ზაზა მელიქიძის თქმით, გზა ვიწრო და შესაბამისად რთულია ტროტუარის გაკეთება. ამბობს, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. რაც შეეხება მოსახლეობის მხრიდან შესულ ინიციატივას, მიქელაძე კომენტარს არ აკეთებს. ჩვენ ასევე დაუკავშირდით საავტომობილო გზების დეპარტამენტსაც. უწყებაში გვითხრეს, რომ მათ ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა მიმართოს, რის შემდეგაც დაიგეგმება შემდგომი ღონისძიებები. მიმართა თუ არა თვითმმართველობამ უწყებას, მიუხედავად მერიის დასტურისა, შესაბამისი დოკუმენტი ვერც ერთი უწყებიდან ვერ მივიღეთ. ახლა კი ბარცხანის დასახლების ხიდის ისტორია ბათუმიდან. ხიდის საბჭოთა პერიოდში აშენდა და უკვე წლებია მოქალაქეები, მიმდებარე მცხოვრებლები, ხიდით მოსარგებლეები ამბობენ, რომ ის სახიფათოა, სარისკოა მისი სარგებლობა და მის მახლობლად მოძრაობაც. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ქალაქის მერია იზიარებს ხალხის შიშებს, თუმცა განწყობა საქმეთ ვერ გარდაქმნის. 2019 წლიდან აცხადებს ტენდერებს, ადგენს მოთხოვნებს, თუმცა აი მათი შემსრულებელი არავინ გამოჩნდა. 4 ჩავარდნილი ტენდერის ისტორია TV25-ის რეპორტაჟში. Salam var gadmuardova, vinyaram gonem musleli kana. Salam var chamuardova, plita jirshi manas vinyaram zamshleli mevatqo. ბარცხანის ხიდი საბჭოთა კავშირის პერიოდის ნაგებობაა, მას კაპიტალური რეაბილიტაცია დღემდე არ ჩატარებია. გადასასვლელი იმდენად დაზიანებულია, რომ უკვე ქვებიცვია. მოქალაქეები ამბობენ, რომ წვიმისას წყალი ჟონავს და ხიდის ქვეშ ტერიტორია იტბორება. მანქანას დავაყენებთ ქვეშ, გეიხედავთ დროს, მანქანა გაწეთრებულია. წყალი ჩამოდის. ოვიდენ გასაკეთებლად, ვიცი, შეამოწმეს და წავიდნენ უკან, ვიცი რომ ასეთს რომ უფრო ძვირი გვიჯდება, მაგის დაშლაო და იგი ვიდრე დავანგრიო და ახალი ვაკეთო. მოსახლეობა კონსტრუქციის დაშლას წლებია ითხოვს, ამბობენ რომ ავარიულობის გამო ბავშვების გარეთ გაშვება მით უფრო სათამაშოდ უჭირთ. ხიდის სიახლოვეს მძღოლებს მანქანების გაჩერებისაც ეშინიათ. ფიცრები არის, ქვებია ქვემოდან, არ არის ისე მოწესრიგებული დღესდღეობით. 21 საუკუნეში ნამდვილად არ უნდა იყოს ასეთი ხიდი. წყალი ჩამოდის წვიმის დროს და ქვები ცივა, რა თქმა უნდა, ქვები ცივა და თან მანქანებსაც ვერ აყენებენ და ბავშვებიც ვერ გადიან, პატარები ყავს სახლში ყველას რაღაცა უნდა გასვლა. ხიდის რეაბილიტაციისთვის პროექტი რამდენიმე წელია მზად არის. მის შესაძენად მერიამ 70,000 ლარი გადაიხადა, ტენდერიც 4-ჯერ გამოაცხადა. ბოლოს მიმდინარე წლის 13 ნოემბერს, თუმცა მონაწილეობა არავის გამოუთქვამს. ასეთი საპროექტო სახარჯთაღრიცხვე დოკუმენტაცია, რომელიც მზადდება, რომელშიც ფულია გადახდილი ბიუჯეტიდან, შემდეგ წლების განმავლობაში არის შემოდებული თაროზე, მერე გამოცხადება სამუშაოებზე უკვე შესყიდვა და აღმოჩნდება, რომ ეს პროექტი უკვე დაძველებულია და საჭიროებს განახლებას და მერე ხელახალი ფულია კიდე გადასახდელი ამას ხდებით, რომ შეიცვალოს, დაკორექტირდეს, რედაქტირება გაუკეთდეს. არა კვალიფიციურად და არა პროფესიონალიზმით უდგებიან მოხელეები, რომლებსაც ევალებათ ეს, რომ ეს ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა დაიხარჯოს
იმ ადამიანების სიკეთეებისთვის, რომლებიც ავსებენ ამ ბიუჯეტს. საქალაქო ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოს უფროსი ამბობს, რომ მესამე შესყიდვისას გამარჯვებული გამოვლინდა, თუმცა ხელშეკრულება არ გაფორმდა, რადგან აღმოჩნდა, რომ კომპანიას შესაბამისი ტექნიკური რესურსი არ გააჩნდა. უკანასკნელ წარუმატებელ შესყიდვას კი სულხან ევგენიძე პანდემიას უკავშირებს. პირველი ეტაპი იყო, რომ კომპანიამ სრულად ვერ ატვირთა დოკუმენტაცია, ვერ დააკმაყოფილა და სამწუხარო დისკვალიფიკაცია მოგვიწია იმ კომპანიასთან. მეორეჯერ როცა გამოაცხადეთ წელს, ჩავარდა და მე ალბათ ფიქრობ მიზეზია, რომ ალბათ რადგან წლის ბოლო იყო ამ პანდემიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მინდა გითხრათ, რომ სხვა ეს ხიდი სპეციფიკიდან გამომდინარე, უფრო ფიქრობდი, რომ სხვა ისეთი კომპანიები შემოვა, რომელიც აჭარის რეგიონში არა, სხვა რეგიონიდან ჩამოსულიყვნენ აქ ბაზა უნდა გაეკეთებინა და ეტყობა ჩათვალეს, რომ ამ ეტაპისთვის არ ღირდა. ბათუმის მერია ახლა იძულებულია ხიდის რეაბილიტაცია ისევ სამომავლოდ გადადოს. სავარაუდოდ უცვლელი დარჩება ღირებულებაც 1,69,100 ლარი. ამერიკის საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები ქვეყნის სამთავრობო უწყებებზე მიმდინარე ჰაკერული თავდასხმის კამპანიას ადასტურებენ. ვლადიმირ პუტინი ნავალნის საქმეში ამერიკულ კვალს ხედავს. ამერიკა, თურქეთი რას პასუხობს ანკარა ვაშინგტონის სანქციებს? სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშენიძე მუშაობს. შეერთებული შტატების მთავრობამ დაადასტურა, რომ მის წინააღმდეგ ჰაკერების თავდასხმის მთელი კამპანია დაიწყო. ფედერალური მთავრობის მთელ რიგ უწყებებზე ელექტრონული იერიში საგულისხმოა და კვლავ მიმდინარეობს, აცხადებენ გამომძიებლები. წინასწარი მონაცემებით ჰაკერები რუსეთის მთავრობაზე მუშაობენ, თუმცა მოსკოვი ამ ინფორმაციას უარყოფს. სააგენტო როიტერის მიერ კვირის დასაწყისში გავრცელებული ინფორმაციით, ისინი უკვე რამდენიმე ხანია აკონტროლებენ შეერთებული შტატების ხაზინის და ვაჭრობის დეპარტამენტის ელექტრონულ მიმოწერას. სანდოწყაროების ინფორმაციაზე დაყრდნობით საინფორმაციო სააგენტო ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი ჯერ მხოლოდ აისბერგის წვერია. ეს მიმდინარე სიტუაციაა, და ვიდრე ჰაკერული თავდასხმის კამპანიის მთელს მასშტაბს გავეცნობით, ვიცით ის, რომ კომპრომეტირებულია ფედერალური მთავრობის ქსელები. ნათქვამია ერთობლივ განცხადებაში, რომელსაც სამი უწყება ავრცელებს. ესენია შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო, კიბერუსაფრთხოების და ინფრასტრუქტურის უსაფრთხოების სააგენტო და ეროვნული დაზვერვის დირექტორის ოფისი. ჰაკერებმა ფედერალურ უწყებებში შესაღწევად ტექნოლოგიური კომპანია SolarWinds-ი გამოიყენეს. კომპანიის განცხადებით 18,000-მა თანამშრომელმა სისტემის განახლების საეჭვო პროგრამა ჩამოტვირთა, რომლითაც ჰაკერებმა მათ მონაცემთა ბაზაში შეაღწიეს და მთელი 9 თვის განმავლობაში ჰქონდათ წვდომა. ბოლო თვეებია გამოძიების ფედერალური ბიურო კიბერუსაფრთხოების და ინფრასტრუქტურის უსაფრთხოების სააგენტო და ეროვნული დაზვერვის დირექტორის ოფისი მომხდარს იძიებენ. ნათქვამია ამ უწყებათა მიერ გამოქვეყნებულ ერთობლივ განცხადებაში. ვლადიმირ პუტინი აცხადებს, რომ ცნობები რუსეთის სახელმწიფო უშიშროების აგენტების მიერ ალექსეი ნავალნის მოწამვლის შესახებ შეერთებული შტატების მიერ მხარდაჭერილი შეთქმულების ნაწილია. რუსეთის პრეზიდენტი ამბობს, რომ ყველაფრის მიზანი მისი დისკრედიტაცია. ამასთან, პუტინის თქმით, ნავალნი არც იმდენად მნიშვნელოვანი ფიგურაა, რომ სამიზნედ იქცეს. ალექსეი ნავალნი მიმდინარე წლის აგვისტოში სამკურნალოდ გერმანიაში გადაიყვანეს. სამ ევროპულ ქვეყანაში კვლევებმა აჩვენა, რომ რუსული ოპოზიციის გამოკვეთილი ლიდერი საბჭოთა სტილის აკრძალული ქიმიური იარაღით ნოვიჩოკით იყო მოწამლული. რუსეთში ევროპული ქვეყნების დასკვნას უარყოფენ და ამბობენ, რომ ამის დამადასტურებელი მტკიცებულებები არ არსებობს. ფრენის ჩანაწერებისა და მობილური ტელეფონების გეოლოკაციის მონაცემებით საგამოძიებო ვებგვერდმა ბილინკეთმა და რუსულმა მედია საშუალება ინსაიდერმა ერთობლივი გამოძიების შედეგები გამოაქვეყნეს. გამოძიება გერმანულ შპიგელსა და ამერიკულ CNN-თან თანამშრომლობით ჩატარდა. გამოძიება ამბობს, რომ გამოავლინეს რუსეთის უშიშროების ამსახურის მკვლელების გუნდი, რომელიც ალექსეი ნავალნის წლების განმავლობაში უთვალთვალებდა. გამოძიება ასახელებს დაზვერვის ოფიცრებს და ლაბორატორიებს, რომლებიც ნავალნის მოწამვლის უკანდგანან. მედიასთან გამართულ შეხვედრაზე ვლადიმირ პუტინმა თქვა, რომ გამოძიება შეერთებული შტატების სადაზვერვო სამსახურების მიერ მიწოდებულ ინფორმაციას ეყრდნობა. ეს ხრიკია რუსეთის ლიდერებზე თავდასხმისთვის, განაცხადა ვლადიმირ პუტინმა. პუტინი აცხადებს, რომ ნავალნი ამერიკული სადაზვერვო სამსახურების მხარდაჭერით სარგებლობდა. მისი თქმით, სწორედ ამიტომ რუსეთის უშიშროების აგენტები მას თვალს
თვალსადევნებდნენ, თუმცა ეს სრულებით არ ნიშნავს, რომ მისი მოწამვლა საჭირო იყო. ვის ჭირდება ის, თუ ვინმე მისი მოწამვლა ენდომებოდა ამ საქმეს ბოლომდე მიიყვანდა, განაცხადა პუტინმა. Თურქეთი არ იტყვის უარს რუსული სარაკეტო თავდაცვითი სისტემის S-400-ების შესყიდვაზე. ამ ნაბიჯის გამო ცოტა ხნის წინ შეერთებულმა შტატებმა ანკარას სანქციები დაუწესა. თურქეთი აცხადებს, რომ სანქციების საპასუხო ნაბიჯს გადადგამს. შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა თურქეთის თავდაცვის ინდუსტრიის სამმართველოს, მის ხელმძღვანელს ისმაილ დემირს და კიდევ სამ თანამშრომელს. 16 დეკემბერს თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა, რომ სანქციები მტრული თავდასხმაა თურქეთის თავდაცვის ინდუსტრიაზე. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მელუ ჩავუშოღლუმ აღნიშნა, რომ თურქეთი ვაშინგტონის მსგავს ნაბიჯს გადადგამს. არ აქვს მნიშვნელობა სანქციები რბილია თუ მკაცრი, სანქციები თავისთავად არასწორია, თქვა მან. თურქეთი აცხადებს, რომ S-400-ების შეძენა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან ვერ მიაღწია შეთანხმებას თავდაცვის სისტემის დამაკმაყოფილებელი პირობებით მიღებაზე. შეერთებული შტატები აცხადებს, რომ რუსული S-400-ები ნატოს თავდაცვის სისტემას და მისი F-35 ტიპის გამანადგურებლების პროგრამას საფრთხეს უქმნის. იმაზე საუბრისას მოელის თუ არა მომავალ პრეზიდენტთან ჯო ბაიდენთან უკეთესი ურთიერთობის ქონას. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ეს იმაზე იქნება დამოკიდებული, შეწყვეტს თუ არა ვაშინგტონის სირიაში ქურთი მებრძოლების დახმარებას და შეასრულებს თუ არა თურქეთის მოთხოვნას თურქი რელიგიური ლიდერის ფეტულა გიულენის გადაცემასთან დაკავშირებით, რომელსაც ანკარა 2016 წლის გადატრიალების წდელობის ორგანიზებაში სდებს ბრალს. ესტუდია ვაშინგტონია, მე ქართლ შარაშაინძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com და შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის. გამოშვების ბოლოს გიჩვენებთ ერთ-ერთ ისტორიულ ძეგლს, პეტრას ციხეს, რომლის რეაბილიტაცია დასასრულს მიუახლოვდა. მართალია, პანდემიის გამო ტურისტული ნაკადი შემცირებულია, თუმცა ვიდრე სამყარო ჩვეულებრივ ცხოვრებას დაუბრუნდება, მანამ შეიძლება რეაბილიტირებული ძეგლი ჩვენვე დავათვალიეროთ და შევაფასოთ. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, განახლებული ვერსიით იქნება წარმოდგენილი ციხის ტერიტორიაზე არსებული ლიმონარიუმიც. რეაბილიტირებული პეტრას ციხე სრულყოფილ სახეს მალე მიიღებს. ინფრასტრუქტურის მოწყობა აქ დასასრულს უახლოვდება. ახლა ყველაზე მთავარი სამუშაო პანორამული გადასახედის მშენებლობა. მას კი უკვე სკამებისა და სანაკვე ურნების მონტაჟი მოყვება. ეს ყველაფერი ახალ წლამდე უნდა დასრულდეს. ამ ადგილას, სადაც არის პანორამა, ეხლა მიმდინარეობს შუშის მოაჯირების დამზადება, სადაც იქნება პანორამული ხედი ახმატი ზღვის და ჩვენ არ მოვაწყეთ აქ სპეციალურად ლითონის კონსტრუქცია, რომ არ დავფაროთ ხედი. ამ მოედანზე მოხდება გაზონის გაკეთება და მოპირკეთებითი სამუშაოები იქნება ასევე ქვაფენილის, რათა სივრცის ახმადობა და მინდორი, რომელიც უფრო მიმზიდველია ვიზიტორებისთვის, არ დაიკარგოს. ციხის დამთვალიერებლებისთვის უკვე მზად არის ვიზიტორთა ცენტრიც. აქვე გაიხსნება მაღაზიაც სუვენირებისთვის, რაც შეეხება პარკინგს. 50 ავტოსადგომზე გათვლილი პარკი უკვე მონიშნულია. ინფრასტრუქტურული სამუშაოების დროს აშენდა ადმინისტრაციული შენობა, რაც მოიცავს საგამოფენო სივრცეს, დაცვის და სტაფის ადმინისტრაციულ ერთეულებს და ასევე იქნება მასში საპირფარო შენობები, როგორც ადაპტირებული შემოპირებისთვის, ასევე სრულიად ვიზიტორებისთვის. ციხის ტერიტორიაზე არსებული ლიმონარიუმი, რომელსაც ტერასების შემაკავებელი ფუნქცია აქვს, ვიზიტორებისთვის განახლებული ვერსიით იქნება წარმოდგენილი. 2019 წლიდან მიმდინარეობს ეს პროექტი, რაც მოიცავს საპარკინგო სისტემას, ლიმონარიუმში ადაპტირებული ბილიკების მოწყობას და საგამოფენო სივრცეებს, რომელიც სამი კორპუსისგან შედგება. ერთში იქნება კერამიკული განყოფილება, მეორეში იქნება კომპიუტერული ტექნოლოგიები, რაც ითვალისწინებს მულტიმედიას და ფაქტურად გაცოცხლდება პეტრას და გონიოს ციხის ისტორია ამ შენობაში და ასევე მონეტების განყოფილება, ის მონეტები, რომელიც ამ ეტაპზე არქეოლოგიურ მუზეუმში ინახება.
ასევე ლიმონარიუმის ტერიტორიაზე მოეწყო სპეციალური ჯიხურები, სადაც ციხის ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრების შედეგად ნაპოვნი ნივთების ნაწილი განთავსდება. ციხე მზადა ღამის განათებისთვისაც. პეტრას ციხე იქნება განათებული როგორც ლიმონარიუმში ღამის მუზეუმის მოსაწყობად, ასევე იქნება სრულად განათებული თვითონ უშუალოდ ციხე და პარკინგი. Territoria შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის სრულად ადაპტირებული უნდა იყოს. Პანდუსები უკვე მოეწყო, თუმცა ლიფტები ჯერაც ვერ დამონტაჟდა. Ბოლო მეხუთე ელექტრონული ტენდერის გამარჯვებული მომდევნო კვირას უნდა გამოვლინდეს. ჩვენთვის საკმაოდ მაღალი პასუხისმგებლობაა ლიფტების მოწყობა და ამიტომ საქართველოს კანონმდებლობიდან გამომდინარე ვითხოვთ ლიცენზირებულ კომპანიას, რომელიც დაამონტაჟებს 5 შშმ ლიფტს ლიმონარიუმის ტერასებზე ვიზიტორების მოსახვედრად და ერთ ნაციონალურ ლიფტს ადმინისტრაციულ შენობაში. ვიდრე პეტრას ციხის რესტავრაცია მიმდინარეობდა, პარალელურად წარმოებდა არქეოლოგიური სამუშაოები. ნაპოვნი თითოეული ექსპონატი დასურათდება და საინფორმაციო დაფებზე განთავსდება. აღმოჩნდა საკმაოდ საინტერესო ნაგებობა, მანამდეც იყო თუმცა ცნობილი. ეს არის სამნავიანი ბაზილიკა, საეკლესიო ნაგებობა და ჩვენთვის ცნობილია, რომ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს საეპისკოპოსო ცენტრი პეტრაზე არსებობდა. ჩვენ ახლა რასაც ვხედავთ ამ შენობა ნაგებობებს, აქ არის ორი ნაგებობა, ერთი განეკუთვნება მე-6 საუკუნეს, საკმაოდ მოზრდილი ეკლესია იყო და არის მოგვიანო მე-9 დაახლოებით სავარაუდოდ მე-9 საუკუნის მცირე ზომის დარბაზული ტიპის ეკლესია. პეტრას ციხის რეაბილიტაცია აჭარის კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს დაფინანსებით მიმდინარეობს. პროექტზე ჯამში 2.200.000 ლარი იხარჯება. ვიზიტორების მიღება 2021 წლის გაზაფხულიდან დაიწყება. სათვალე დასრულებულია, შევხვდებით ერთ კვირაში. კარგად ბრძანდებოდეთ.